დღეს მთავარი სიახლეებით წარმოგიდგენ საინფორმაციო გამოშვება კურსორს. Გუშინ დასავლეთ საქართველოში უამინდობა იყო, ძლიერ წვიმას ფოთისთვის განსაკუთრებული ზიანი არ მიუყენებია. Ადგილობრივ თვითმართველობაში ამბობენ, რომ სტიქით მიყენებული ზარალის ანაზღაურებისთვის მერიაში განცხადება ამ დრომდე არ შემოსულა. Მერიის ყველა სამსახური გუშინდელ სტიქიას მომზადებული შეხვდა. Თვითმართველობა საგანგებო რეჟიმში მუშაობდა. Შექმნილი იყო საგანგებო შტაბი, რომელსაც ქალაქის მერი ხელმძღვანელობდა. Განსაკუთრებულ რეჟიმში მუშაობდნენ ქალაქის ინფრასტრუქტურისა და სამაშველო სამსახურის თანამშრომლები. Სამაშველო სამსახურის უფროსის თენგის ხაზალიას განცხადებით ქალაქს განსაკუთრებული ზიანი არ მიყენებია. Დაფიქსირდა მხოლოდ ერთი შეტყობინება. Გუშინ დაახლოებით 19 საათსა და 10 წუთზე შემოვიდა 112-დან შეტყობინება, რომ რეიდზე მდგარი გემიდან ითხოვდნენ შველას, ანუ მცირეწლოვანი ბავშვისთვის გამოელიათ საჭმელი, გემი ვერ შემოდიოდა ძლიერი ღელვის გამო ნავსადგურში. ჩვენს მიერ ოპერატიულად მოძიებული იქნა მომსახურე ფირმა, წარმომადგენლობა, მოეძიე საჭმელი და საზღვაო დეპარტამენტის სანაპირო დაცვის სამსახურის კატარვით მიწოდებული იქნა ბავშვის საჭმელი გემზე. Მერის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსის განცხადებით, სამსახურს მუდმივი კონტაქტი ჰქონდა ქალაქის 4-ვე უბნის რწმუნებულთან. კუნძული სოფლის მცხოვრებლებმა ამავე უბნის მუნიციპალიტეტს დახმარებისთვის მიმართეს. კერძოდ შეტყობინება დანელიას აღმაშენებლისა და ლიეპაიას ქუჩებიდან დაფიქსირდა. შეტყობინება ნაბადის უბანშიც იყო. ასევე მქონდა აქტიური კავშირი მას მედიის წარმომადგენლებთან. მინდა გითხრათ, რომ დღეის მდგომარეობით არც ერთ უბანში, მუნიციპალურ უბანში არ და განხორციელებულა და განცხადებით არ მომართავს არც ერთ მოქალაქეს რაიმე ზარალის შესახებ და მინდა გითხრათ, რომ არსებული მდგომარეობა, ესე ვთქვათ, სერიოზული ზარალი არ მიუყენებია ამ მდგომარეობას ქალაქისთვის. საკრებულოს განკარგულებით არსებობს ბუნებრივი და ტექნოგენური ხასიათის საგანგებო სიტუაციების რეაგირების გეგმა, რომლის თანახმადაც სტიქიის დროს იქმნება სპეციალური კომისია, რომელიც სტიქიით მიყენებულ ზარალს ითვლის. Თანხები მერის სარეზერვო ფონდიდან გამოიყოფა, თუმცა ქალაქის საფინანსო სამსახურის უფროსის სულხან თოლორდავას ინფორმაციით გამოყოფილი 100,000 ლარი არ დახარჯულა, რადგან დაზარალებულ მოქალაქეებს თვითმართველობისთვის არ მიუმართავთ. ფოჩი არც ერთი შემთხვევა სერიოზული კატასტროფის ან გრევის ან რამე ქარის მიერ დაზიანებული ან წვიმის მიერ დაზიანებული ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა. მერიაში ასეთი წერილი მომართვა. ასეთი შემთხვევის დაფიქსირების შემთხვევაში ჩვენ განვახორციელებდით შესაბამისად კომისიური წესით აღნიშნული თანხები, შესწავლას აღნიშნული პრობლემის და შემდგომ თანხები გამოიყოფოდა ადგილობრივი ბიუჯეტის სარეზერვო ფონდი. ფოთში დღის პირველ ნახევარში წვიმდა, თუმცა დღის მეორე ნახევარში გამოიდარა. როგორ მიმდინარეობს საყოველთაო დაზღვევის პროცესი ფოთში? დღეს ამ თემით ჩვენი გადამღები ჯგუფი დაინტერესდა. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის მეორე ეტაპი მთელი ქვეყნის მასშტაბით 1 ივლისიდან ამოქმედდა. პროგრამის მიზანია სამედიცინო მომსახურებაზე ხელმისაწვდომობა და მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესება. როგორც მოგეხსენებათ, დაიწყო საყოველთაო ჯანდაცვის მეორე ეტაპი. პირველი ეტაპი მოიცავდა გადაუდებელ, როგორც ამბულატორიულ, ისევე სტაციონარულ მომსახურებას. დაემატა გეგმიური მომსახურებაც. იგი 6-დან 60 წლამდე ასაკის მოქალაქეებზე ვრცელდება, რომელთაც არანაირი სხვა დაზღვევა არ გააჩნიათ. სახელმწიფო დაზღვევის ფარგლებში მოქალაქეებს შეუძლიათ ისარგებლონ ენდოკრინოლოგის, ოფთალმოლოგის, კარდიოლოგის, ნევროლოგის, გინეკოლოგის, ოტოლარინგოლოგისა და უროლოგის სამედიცინო მომსახურებით. მასში შედის როგორც გადაუდებელი სტაციონალური მკურნალობა, ასევე გეგმიური ამბულატორიული და გეგმიური ქირურგიული ოპერაციები. ადამიანი იმ დახმარებას, რომელსაც წლებით ვერ იღებდა, იმის გამო, რომ არ ქონდა დაფინანსება, ფინანსები, ახლა ხელმისაწვდომი გახდა და ამიტომაც რა თქმა უნდა მოიმატა. გეგმიური ქირურგიული სერვისებზე არის გაიზარდა მოთხოვნილება. ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობა, მშობიარობა, ექიმის დანიშნულებით სხვადასხვა ლაბორატორიული და ინსტრუმენტული გამოკვლევები. საყოველთაო დაზღვევით პაციენტებს შეუძლია გაიკეთოს გულმკერდის რენტგენოსკოპია, მუცლისღრუს ექოსკოპია. 70% თანაზღაურდება ღვიძლისა და ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციური სინჯები. საყოველთაო დაზღვევით სარგებლობისთვის აუცილებელია მოქალაქემ გაიაროს რეგისტრაცია. ქირურგიული მომსახურების მისაღებად პაციენტი მას შეუძლია აირჩიოს კლინიკა,
ამ კლინიკიდან წაიღოს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის დამადასტურებელი ფორმა და ანგარიშ ფაქტურა მიიტავს რეგიონალურ საყოველთაო ჯანთაცვის სერვის ცენტრში. დაყოვნების პერიოდი, ანუ მოცდის პერიოდი არის არაუმეტეს 2 თვისა. როდესაც მიიღებს საგარანტიო წერილს, უკვე შეუძლია მიიღოს ეს სერვისი 10 დღის განმავლობაში. საყოველთაო დაზღვევით ამ დრომდე ფოთის სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებაში 12,000-მდე მოქალაქე მისარგებლა. შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ინფრასტრუქტურა 2000-ის ახალი ხელმძღვანელი მუშაობას ოფიციალურად უკვე შეუდგა. Რა პრობლემები დახვდა მას სამსახურში და რა გეგმები აქვს? გია სილოგავას ამას ჩვენს სიუჟეტში ნახავთ. Შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ინფრასტრუქტურა 2008-ს ახალი ხელმძღვანელი ყავს. ამდებობაზე გია სილოგავა დაინიშნა. Იგი მუშაობას ოფიციალურად უკვე შეუდგა. Მისი განცხადებით იგი აქამდე კერძო ბიზნესის სფეროში იყო დასაქმებული. Იგი სამსახურში არსებულ პრობლემებზე საუბრობს. Მისი თქმით, ფირმაში ტექნიკასთან დაკავშირებით სავალალო მდგომარეობა. ამჟამად ქალაქს 1 სატვირთო, 1 თვითმცრელი და 3 მცირე მოცულობის მანქანა ემსახურება. 1 სატვირთო ტექნიკა რემონტს აჭიროებს, რომლის სამუშაოებიც დაწყებულია. Საავადმყოფო მდგომარეობაა ტექნიკური მხრივ. ტექნიკა, რომელიც დამხვდა, არის მოულელი და განადგურებული ძირითადად ამ ტექნიკის მოულა პატრონობა ჩვენ გვევალება. ისედაც მწირია რესურსები, მაგრამ მწირი რესურსების მიუხედავად ეს ტექნიკა უპატრონობით არის ამ მდგომარეობაში, რაც პრობლემას ქმნის, უქმნის ქალაქის Ია სილოგავა ამბობს, რომ სამსახურში საკადრო ცვლილებებს არ გეგმავს. მისი განცხადებით, ფირმაში 120-ზე მეტი ადამიანი მუშაობს. სამსახური ქალაქის დასუფთავებაზე მაქსიმალურად იზრუნებს. სიახლეებს გეგმავთ იმას, რომ წინა პერიოდში არ ხდებოდა ქალაქის იმ ზომით დაგვადასუფთავება, რა ზომითაც ეხლა ხდება. ასევე ბალახებს ვკრიჭავთ, მთელი წლის გაუკეთებელ სამუშაოებს ვეცდებით, რომ აი ამ 4 თვეში ამოვწუროთ. ყველა ოჯახში, ყველა კორპუსში შევიდეს ჩვენი თანამშრომელი და მოსახლეობა მიიღოს კარგი სერვისი. შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ინფრასტრუქტურა 2008 თვითმმართველობის მიერ დაფუძნებული ფირმა. იგი ქალაქის დაგვა, დასუფთავება, გამწვანება, მოხეტიალე პირუტყვზე მეთვალყურეობასა და მოსაკრების მოკრებაზე მუშაობს. 7 სექტემბერს ფოთის ცენტრალურ პარკში ნატახტარის ლუდის ფესტივალი ჩატარდება. ფესტივალში მონაწილეობას მიიღებენ დავით ილურიძის ბენდი, რეგიონი ზარები, ნალი, ფრანი და სხვადასხვა ჯგუფები. ღონისძიებები 17 საათზე დაიწყება. კურსორი დღეს ამით დასრულებულია. Მე ორშაბათამდე გემშვიდობებით, მშვიდობიან უქმე დღეებს გისურვებთ ნახვამდის.